კასპის რაიონში წინა რეხს რომ გამოცდებით არ მისული ქვათახევის მონასტრამდე გადასახვევია და იქიდან იწყება საცალფეხო ბილიკი, რომელიც მიუყვება კავთურას, მიდის მთის ფერდზე, მიდის მთის ქიმზე, გადადიხარ ბეწვის ხიდზე, რომელზეც გადავლა ცოტა სარისკოც არის, მაგრამ ეს ამათ ღირს სრული ველური ბუნება და მოდიხარ იქ, სადაც 10-12 საუკუნის განმავლობაში აქ ხალხი ცხოვრობდა. ვიდრე ლეკებმა საბოლოოდ წერტილი არ დაუსვეს ამ ცხოვრებას მე-18 საუკუნეში. აქ ციხესიმაგრეა, რომელიც ტყესა და ბუჩქს აქვს გადავლილი და შეჭმული. თანაგვიანებულია, ემჩნევა, რომ ცოტა აღუდგენიათ და მასალა და ნარჩენები ყველაფერი აქ დაუტოვებიათ. მიმოფანტულია და დაბინძურებულია. სალოცავი კი დიდებულია. უნდა ნახოთ. საკურთხეველში შიგნით რამოდენიმე აკვანიც ჩანს. ხატებით სავსეა სალოცავის კედლები. გვწყალობდეს და შეგვიწიროს.